სახელმწიფოების ეთერში მთავარი 6 საათზე ახალამბებს თათია წოწონავა განაცხადა. განზრახ მკვლელობისთვის დაკავებული 14 წლის გოგო ამტკიცებს, რომ 74 წლის ტაქსის მძღოლმა მასზე სექსუალურად იძალა და გახმაურებულ მკვლელობაზე ცოტა ხნის წინ გორის რაიონულმა სასამართლომ იმშელა და არასრულწლოვანი წინასწარ პატიმრობაში დატოვა. სხდომაზე ბრალდებულმა მოსამართლეს სიტყვითაც მიმართა. პროცესი დახურული იყო, თუმცა ადვოკატი ამბობს, რომ სკოლის მოსწავლე მძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში იმყოფება. კიდევ რას ამბობს ბრალდებული სკოლის მოსწავლე და რა მტკიცებულებები აქვს სახელმწიფო ბრალდებას 14 წლის გოგოს წინააღმდეგ? ირაკლი ბახტაძეა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. დღევანდელი სასამართლო პროცესი იყო დახურული და შესაბამისად მედიისთვის უცნობია, თუ რა თქვა ბრალდებულმა 14 წლის გოგომ, რომელსაც სახელმწიფო ბრალდება განზრახ მკვლელობას ედავება. თუმცა უფლებადამცველი ამბობს, რომ მან მცირე სიტყვით მიმართა მოსამართლეს და თქვა, რომ 74 წლის ტაქსის მძღოლმა სადა სექსუალური ძალადობა მასზე და აუცილებელი მოგერიება იყო მისი მხრიდან 74 წლის მამაკაცის მკვლელობა. თუმცა ამას დაადგენს ბუნებრივია ექსპერტიზა, ის გადაყვანილი იყო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში, სადაც ჩაუტარდა მას სამედიცინო ექსპერტიზა და სავარაუდოდ უახლოეს დღეებში გახდება სწორედ ექსპერტიზის პასუხი ცნობილი. სახელმწიფო ბრალდებამ დღეს გორის რაიონული სასამართლოს მოსამართლეს მიმართა აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებასთან დაკავშირებით, რადგან ბრალდების მხარე ამბობს, რომ ეს არ ყოფილა სავარაუდო სექსუალური ძალადობა და ეს იყო გამიზნული განზრახ მკვლელობა, თუმცა ჯერჯერობით არც ერთი მხარე არ საუბრობს იმაზე, თუ რა გახდა მთავარი მოტივი ამ სისხლიანი ანგარიშსწორებით. გუშინდელი დღიდან ადგილობრივები, მოკლული 74 წლის ტაქსის მძღოლის ოჯახის წევრები და მეგობრები მხოლოდ ერთადერთ ვერსიაზე საუბრობენ. ეს ვერსია არის ის, რომ 14 წლის გოგომ 74 წლის მამაკაცისთვის სადა ფურგლის გამოძალვა და ეს გახდა ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ამ სისხლიანი დაპირისპირების. პირების მოკული კაცის ოჯახის წევრები კატეგორიულად გამორიცხავენ სავარაუდო სექსუალური შევიწროების ფაქტს. პროკურატურა შემოვიდა შემდგომლობით აქვეთ ღონისძიებად გამოყენებულ ყოფილიყო პატიმრობა. ჩვენ რა თქმა უნდა არ დავეთანხმეთ, ჩვენი პოზიცია იყო გირაოს გამოყენება. მოსამართლემ შეაფასა თავის შეხედულების ამერდგომარეობა და ამ ეტაპზე გადაწყვიტა, რომ პატიმრობა გამოეყენებინა. ბრალდებული, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ბავშვია მოგეხსენება და ემოციების მართვაც კი ვერ შეძლო და რავიც ძალიან ძიმე სურათი იყო. მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე არასრულწლოვან გყლს წარედგინა ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით, რაც ნიშნავს განზრახ მკვლელობას და მისი ასაკის მხედველობაში მიღებით ითვალისწინებს 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. დღეს არსებული მტკიცებულებებიდან გამომდინარე, საქმის მასალებიდან გამომდინარე, როგორც მოგახსენეთ, განზრახ მკვლელობის მუხლი აქ წარდგენილი 108 ის მუხლი, საქმეზე გამოძიება გრძელდება. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 14 წლის მოზარდს 10 წლამდე მოუწევს პენიტენციურ დაწესებულებაში გატარება. ახლა საგამოძიებო უწყება სკოლის მოსწავლეს 108 მუხლით ჩადენილ დანაშაულს ედავება, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თავარი არხის ინფორმაციით, ფონიჭალაში მოკლული მამაკაცი ირაკლი დარბაიძია 25 წლამდე დაზიანებები ცივი იარაღით აქვს მიყენებული. მკვლელობას წინ ურთიერთშელაპარაკება და დაპირისპირება უწყოდა. დაჭრილი ახალგაზრდა საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. არსებული ინფორმაციით, სისხლიან დაპირისპირებასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ სამი პირი დააკავა. მომხდარზე კი გამოძიება 108 და 126 მუხლებით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობასა და ჯგუფ რაც ჩადენილ ძალადობას გულისხმობს. ერთ-ერთი ბრალდებული არსებული ინფორმაციით ციხიდან რამდენიმე თვის წინ გამოვიდა. სამი ოცი წელი დაახლოებით ციხიდან რაც გამოშულია. ეს ვინც დანაშაული ჩაიდინა? ან დაჭრილია ეს ბიჭი თუ რა იცი? ახალგაზრდა ბიჭი არისო? იმ ვერაფერს ვერ გიგ, რომ მოვედი მოხდაო თქვენს რაღაცის შელაპარაკებაობას. ანუ ჯერ იჩხუბეს და მერე მოყვეს. და პოლიციელები დილით იყვნენ? როგორ? პოლიციელები დილით იყვნენ? ხო.
როგორც გავიგე, დამთენი ისას რომ ხდარა, მე აქ არ ვიყავი. დილით იყვნენ პოლიციელები და გავიგე, ახალგაზრდა ბიჭი, დანით დაუჭრიათ და გარდაიცვალაო. ზუსტად არ ვიცი, რატომ მოკლა. 20 წელი ცოლის მკვლელობისთვის ბოლო დროის ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ საქმეზე მოსამართლის გადაწყვეტილება საქალაქო სასამართლოში ხმაური მოხდა. მოკლული ქეთევან ედიბერიძის დედამ განაჩენი გააპროტესტა და დამნაშავის უვადო პატიმრობას ითხოვს. სხდომაზე დღეს ბრალდებულმა დუმილი დაარღვია და გიორგი კავრელაშვილი მოსამართლეს არწმუნებდა, რომ დანაშაულის ჩადენის დროს შეურაცხადი იყო, თუმცა მისი დასკვნითი სიტყვა მოსამართლისთვის არწმუნო არ აღმოჩნდა. პროკურატურა სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმება. ქეთი ედიბერიძის მკვლელობაში ბრალდებული ქმრისთვის უვადო პატიმრობას ითხოვს და 20 წლიან სასჯელს სააპელაციოში გაასაჩივრებს. ბრალდების ხარეს ჰქონდა იმაზე მეტი მტკიცებულება, ვიდრე ფემიციდის საქმეებზე არსებობს. გენდერული შეუწყლობობის ნიშნით ჩადენილ დანაშაულის დადასტურებისას სამწუხაროდ გარდაცვლილი ქალი ვერ საუბრობს იმ გარემოებებზე, რომელიც წინ უძღოდა გარდაცვალების ფაქტებს. ასევე სამწუხაროდ სასამართლომ არ გაითვალისწინა გარემოებები, რომელიც იყო სისხლის სამართლის საქმეში. საუბარი არის ყოფილი ცოლის ჩვენებაზე, ასევე ოჯახის წევრის დისჩვენებაზე, რა დროსაც ძალიან კაფიოდ იკვეთებოდა გენდერული შეუწყლობობის ნიშანი. და ბრალდების მხარის პოზიციისგან განსხვავებით, მოსამართლემ გიორგი კავლელაშვილი დამნაშავედ ცნო გაზრახ მკვლელობის ჩადენაში ჩადენილი ოჯახის წევრის მიმართ და ამავდროულად განსაკუთრებული სისასტიკით სასამართლოს გადაწყვეტილებით გიორგი კავლელაშვილი გამართლდა გენდერის ნიშნით ჩადენილ დანაშაულის ჩადენაში. უვადო ვითხოვდი და ვითხო, ეს ისე არ დამთავრდება. გავაგრძელებთ ჩვენ ბრძოლას, იმიტომ რომ მე ჩემი შვილი 6 წლის უნახავი მყავდა, აწი ვეღარ უნახავ. თქვენ იცით რომ მე მხოლოდ სურათებს ვეფერებ, სახლში კიდე ჩემი შვილის ბავშვის გარდა 2 წლის შვილიშვილი მყავს, რომლებიც ჩემი შვილის სურათებს ეფერებიან. ჯერ რატო მომიკლა შვილი? რატო მიაყენა? მიზეზი მითხარით, მითხრან მიზეზი, რატო რომ მე რევითომ გაითამაშეს სცენარი რაღაცა და დადგეს სპექტაკლები, რო ვითომ გადარჩენას? ჯერ რატო მიკლავდა შვილს? რატო? მიზეზი მითხრან. მითხარით რომელიმე მიზეზი? და მეરે წასულიყო. სულ არ ჭირდებოდა ჩემ შვილს მაგისი დახმარება და საშველად სირბილი. ჩემი შვილი სიცოცხლისავე იყო. ვინ მისცა მაგას? მაგ არაკაც ვინ მისცა ჩემი შვილის სიცოცხლის ხელყოფა? ვინ? ვინ? და დღეს ბრძოლობენ, სამარცხვინოდ ბრძოლობენ, რომ რაღაცა სასჯელი შეუმსუბუქონ. დამიბრუნონ მაშინ ჩემი შვილი. თქვენ ვინმე მიცის საერთოდ? მე რა დღეში ვარ? ჩემთვის ყოველი დღის გათენება არის ჯოჯოხეთი. მე ჩემი შვილი იცით როგორ მენატრება? რუსული კანონის ეფექტი ქართულ პოლიტიკაში. მართველი პარტია არასამთავრობო სექტორზე რეპრესიებთან ერთად პოლიტიკურ პარტიების აკრძალვასაც აანონსებს. ერთადერთი, რასაც ხელისუფლებაში ყოფნის 12 წლის თავზე ოლიგარქის პარტია საკუთარ ამომრჩეველს თავაზობს, არჩევნების შემდეგ ქვეყანაში განსხვავებული აზრის განადგურება და ამგზის ძალაუფლების შენარჩუნება. თუმცა ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ივანიშვილის რუსული განზრახვა რეალობაში ვერ განხორციელდება და მოქალაქეები მართველ პარტიას პოლიტიკურ განაჩენს 6 ოქტომბერს გამოუტანენ. ნათია ქოქოსაძე განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. ნათია, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ოპოზიცია ნამდვილად არის დარწმუნებული იმაში, რომ ქართული ოცნება საკუთარ ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებას სისრულეში ვერ მოიყვანს და მოქალაქეები 26 ოქტომბრის არჩევნებზე პოლიტიკურ განაჩენს გამოუტანენ ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომელსაც ნამდვილად აღარ ჯერა მოსახლეობას, ამბობენ ოპოზიციაში. შესაბამისად, ოპონენტებს არც ოლიგარქის მუქარის ეშინიათ და არც იმის სჯერათ, რომ ქართული ოცნება კვლავ უმრავლესობით მოვა ხელისუფლებაში და მომდევნო ჯერზე დარჩება ქვეყნის, აიღებს ქვეყნის მართლობის სადა
მოხმარებს ხელში შესაბამისად ოპონენტები ამბობენ რომ ყველა მცდელობა რასაც ახლა ქართული ოცნების გუნდი ბიძინა ივანიშვილის დაავალებით ახორციელებს არის ფუჭი და უშედეგო რაც შეეხება ოცნების ლიდერების ბოლოდროინდელი განცხადებების შეფასებას ოპოზიციაში განმარტავენ რომ ეს არის კიდევ ერთი დასტური რომ საქართველოს ხელისუფლება ცდილობს ქვეყანა ავტორიტარიზმის გზით წაიყვანოს და საბოლოო ჯამში სულ უფრო მეტად დაუკავშიროს რუსეთს ამის ნათელი დასტური არის ოპოზიციისთვის თავდაპირველად რუსული კანონის ხელახლა ინიცირება და მიღება შემდეგ უკვე ზეწოლა მედიაზე არასამთავრობო სექტორზე ოპონენტებზე დასავლეთთან დისტანცირება და რუსეთთან კავშირების გაღრმავება საბოლოოდ კი მივიდა მდგომარეობა იქამდე რომ ქართული ოცნების გუნდი უკვე ოპონენტებს ღიად და დაუფარავად ემუქრება რომ არჩევნების შემდეგ მათ პოლიტიკური ველიდან უბრალოდ გააქროს ოპონენტები ამბობენ რომ ერთის მხრივ ეს სამართლებრივად არის აბსურდული დაპირება ასე ვთქვათ და მეორეს მხრივ ამის შესაძლებლობას ქართველი ხალხი ხელისუფლებას უბრალოდ არ მისცემს ივანიშვილმა ჩაიდინა ყველა შესაძლო დანაშაული რაც შეიძლება ჩაიდინა იმისთვის რომ ეკონომიკური გენოციდი მოესწყო ამ ქვეყანაში და მათ შორის ინსტიტუციები საბოლოოდ ასე ვთქვათ ჩამოეშალა. ამიტომაც მას აღარ შეუძლია კონდეს რაღაც პოლიტიკურ დღესასწრებში რომელიც რაიმე სახის პოზიტიურ დაპირებებზე ორიენტირებული. მას ერთადერთი რაც დარჩენია არის აი რაღაც სიცრუის მანქანის ამუშავება და ყალბი ნარატივების შექმნა. თუმცა რა თქმა უნდა ამ ყალბ ნარატივებს ვის ვერ აღასრულებს, იმიტომ რომ ქართულმა ხალხმა გამოაჩინა უკვე აქამდეც და მათ შორის არჩევნებზე გამოაჩენს, რომ არანაირი მხარდაჭერა ივანიშვილს საქართველოს აღარ გააჩნია. ამიტომაც ის დიქტატურის დამყარების თეორია, რასაც ის აანონსებს, თუნდაც პარტიების გაუქმებას, ნამდვილად ვერ ღირსება. მესიჩი ვერ შეთანხმდნენ, იმიტომ რომ კონკრეტიკაში როცა შედიან განსხვავებულ რაღაცებს ამბობენ, მაგალითად გობახიძე და კალაძე, მაგრამ ფაქტია ის, რომ ეს კონკრეტული გულწრფელობა, რასაც ქართული ოცნებადებს ჭყალებში მიმართული ეკითხება, რომ ყველა ოპოზიცია აგრძელონ და მარტო თვითონ და მისი სატელიტი პარტიები დარჩნენ ველზე, რაც გულისხმობს იმას, რომ ჭყალებში კომუნიზმში გადავალთ, ერთპარტიულობა იქნება, ოღონდ ისეთ ერთპარტიულობა, სადაც ოპოზიცია არ ხმის ამომღები აღარ დარჩება ქვეყანაში, არასამთავრობო ორგანიზაცია აღარ იქნება და ტელევიზია აღარ იქნება, რომელიც გააკრიტიკებს ქართულ ოცნებას. ზოგადად პოლიტიკური პარტია უნდა აიგზავნოს თუ არა, უნდა იყოს ბაზარზე თუ არა, ამას ყოველთვის წვეთს ამომრჩეველი არჩევნებზე მისვის. შესაბამისად, ეს არის ბუნებრივი პროცესი, რომელშიც როცა ხელისუფლება ერევა, ვიღებთ ყოველთვის მკაცრ ავტორიტარიზმს, რომელიც მიმართულია ტოტალიტარიზმს. ქართულ ოცნებას აქვს ღია დაანონსებული სრული ავტოკრატია და ყოველს კარგად უნდა ქონდეს გააზრებული. თუ 26 ოქტომბერს არ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და არ დაუჭერს ხარს ოპოზიციას, ჩვენ მივიღებთ სრულად და საბოლოოდ რუსული ტიპის ავტოკრატიას, რომელიც ყოველივე ქართულს, ყოველივე ეროვნულს და ყოველივე, რა თქმა უნდა, ევროპულს მოსპობს და გააჩანაგებს სრულად და საბოლოოდ. ამიტომ ყველა ქართული უნდა გამოვიდეს და უნდა დაასრულოს ხელისუფლება, რომელიც ემსახურება რუსეთს. ფაშასე ოპოზიციისთვის ოლიგარქის მუქარა მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამის დამადასტურებელია, თუ რამდენად დასუსტებულია ქართული ოცნება და როგორ ეშინია ოლიგარქს არჩევნების შედეგების ის რომ პარტია არის დასუსტებული და ის რომ მართლ გუნდში არის დაბნეულობა, იმითაც დასტურდება რომ შეიძლება ითქვას დღეს მედიასთან სრულიად ერთმანეთისგან განსხვავებული მესიჯი ბოქსით წარსდგნენ ქართული ოცნების ლიდერები, მაგალითად დედაქალაქის მერი და პარტიის და ასევე პრემიერ-მინისტრი ქვეყნის მათი მესიჯები დღეს იყო განსხვავებული ერთის მხრივ ნაწილი ქართული ოცნების ლიდერების ამტკიცებს რომ ოპოზიციური პარტიები უნდა გაუქმდნენ, მეორე ნაწილი კი საუბრობს რომ არა პარტიები, არამედ კონკრეტული სუბიექტების პასუხისმგებლობაზე აქვს საუბარი, თუმცა ამის მიუხედავად ფაქტი არის მხოლოდ ერთი, რომ წინასაარჩევნო კამპანია ქართული ოცნების გუნდმა კვლავ ოპონენტების კრიტიკითა და მათ მიმართ პოლიტიკური რევანშის დაანონსებით გახსნა. მადლობა ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სრულისვლით ავტორიტარიზმის კენასე აფასებენ კონსტიტუციონალისტები მართველი პარტიის დაანონსებულ მუქარას ოპონენტების წინააღმდეგ. პრემიერი კობახიძე არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში რეპრესიებს ღია დაანონსებს და საკონსტიტუციო სასამართლოს პირდაპირ დირექტივას აძლევს, რომ 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ყველა პროდასავლური პოლიტიკური პარტია გააუქმოს. მისი ვათქმით, პარტიების აკრძალვის შემდეგ საზოგადოების მიერ არჩეული ოპოზიციური მანდატები შესაბამისად გაუქმდება და საქართველოს ერთპარტიული პარლამენტი ეყოლება. მანდატების გაუქმება შეუძლია მხოლოდ საკონსტიტუციო სასამართლოს ჩვენ მოქმედი კონსტიტუციის თანახმად. მე ფიქრობ, რომ პარტიის აკრძალვის ლოგიკური გაგრძელება იქნება ბუნებრივია მანდატების გაუქმებაც. არ შეიძლება დანაშაულებრივი პოლიტიკური ძალის დამნაშავე წევრები სარგებლობდნენ ისეთ სტატუსით, როგორც არის საქართველოს პარლამენტის წევრი. აქ უნდა გამომდინარე ექნებოდა ლოგიკური გაგრძელება. პარლამენტი დარჩება დემოკრატიულად არჩეული, სადაც ქართულ ოცნებას ექნება საკონსტიტუციო უმრავლესობა, ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. როგორ აპირებს ამის გაკეთებას ქართული ოცნება,
სრულად წარმოსადგენია, იმიტომ რომ ამ წუთას კონსტიტუციით რაც არსებობს პროცედურა პარტიის გაუქმების ან მანდატების შესაბამისად აი ამ პარტიებიდან არჩეული დეპუტატების მანდატების გაუქმების არის ის რომ ესეთი ტიპის პოლიტიკური პარტიები უნდა არსებობდეს რომელიც საფრთხეს უქმნის ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს, შეიარაღებულ ფორმირებას ქმნის და აი ასეთი პოლიტიკური პარტიების აკრძალვას გადაწყვეტილებას იღებს საკონსტიტუციო სასამართლო. სხვა შემთხვევაში განსხვავებული აზრის გამო სხვა იდეოლოგიის მქონე ან სხვა შეხედულების მქონე პარტიების გაუქმება ეს არის ავტორიტარიზმით, ტოტალიტარიზმით და აბსოლუტურად წარმოუდგენელი რამ ნებისმიერი ნორმალური დემოკრატიული ქვეყნისათვის. პრაქტიკულად ეს არის ერთიანობაში აღებული რუსული კანონის მოქმედება სხვადასხვა მიმართულებით, არამხოლოდ საზოგადოებრივი ორგანიზაციების მიმართ, არამედ პოლიტიკური ორგანიზაციების მიმართაც, რაც რა თქმა უნდა გულისხმობს ავტორიტარიზმის კონსოლიდაციას და ასევე ავტორიტარული რეჟიმის კონსტიტუციონალიზაციას. ამისი საფუძველი მომზადებულია, საჯარო ხელისუფლების ინსტიტუტები მიტაცებულია, ბოლო ინსტიტუტი, რომელიც რაღაც მეტნაკლებად ადამიანების იმედზე არის ჩამოკიდებული, ეს არის არჩევნები, რომლის სრულ მიტაცებასაც ასევე აპირებენ საკონსტიტუციო უმრავლესობის გაფორმებით. მათ თუ უნდოდათ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში პროცედურის დაწყება, ამის შესაძლებლობა სამართლებრივად ჰქონდათ, ანუ ის რაოდენობა ყოველთვის იყვნენ პარლამენტში ქართული ოცნების დეპუტატები, რომ თქვა თუ გადაწყვეტენ სარჩელი შეეტანათ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წინააღმდეგ და ამას არ ჭირდება ეხლა წინასაარჩევნოთ უმრავლესობის მობილიზება. ქართული ოცნება სასამართლო ხელისუფლებას დამოუკიდებელ ხელისუფლებად არ განიხილავს. ქართულმა ოცნებამ იცის სამწუხაროდ, იცის რომ რასაც დაავალებს საკონსტიტუციო სასამართლოს აი იმას მიიღებს მისგან. ესეთი განცხადებების მიუხედავად საკონსტიტუციო სასამართლო დუმს ერთ განცხადებასაც კი არაკეთებს, რომ პოლიტიკურმა ხელისუფლებამ თავი შეიკავოს წინასწარ აი ასეთი განცხადებებისაგან. პრემიერი კობახიძე პრობლემას ვერ ხედავს, რომ დასავლეთის მაგინებელი ხელისუფლება დახმარებისთვის ისევ დასავლეთს მიმართავს და მისთვის გაუგებარია, რატომ უჩერებენ ფინანსურ ტრანშებს მეგობარი ქვეყნები ოცნების ხელისუფლებას. ირაკლი კობახიძის მთავრობამ უკვე გადაუგზავნა პარლამენტს დოკუმენტი, რომელიც საფრანგეთისგან ხაშურში ინფრასტრუქტურული სამუშაოებისთვის დამატებით 30 მილიონ ევროს ითხოვს. ხაშურში ეს პროექტი ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ საფრანგეთისა და ევროკავშირის მხარდაჭერით დაიწყო და პროექტის ფარგლებში წყალმომარაგების ახალი ქსელი უნდა მოწყობილიყო. რომ არა ქართული ოცნების მიზანმიმართული პოლიტიკა, რომ არა რუსული კანონი, რომ არა მათი დამოკიდებულება მკვეთრად ანტიდასავლური, ეს დახმარებები საქართველოში ისეაც იქნებოდა. დახმარების ყველა ეს პაკეტი გაჩერდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ქართულმა ოცნებამ აირჩია ეს გზა, რომ ეს დახმარება გაჩერდეს. ამიტომ სრულიად გაუგებარია ვის რას თხოვენ ახლა? სრულად გაუგებარია, რატო აქვთ მოლოდინი, რომ რამე დახმარება იქნება? სრულად გაუგებარია, საიდან მოაქვთ საუბრები იმაზე, რომ არჩევნების შემდეგ პოზიციები შეიცვლება? იმიტომ რომ ძალიან მკაფიოდ ითქვა, ევროკავშირის ფული თუ გინდათ, უნდა ითანამშრომლოთ ევროკავშირთან და უნდა აწარმოოთ დემოკრატია და არა ავტორიტარიზმი და არა დიქტატურა. ის გარემოება, რომ ბოლო პერიოდში ჩვენ ვხედავთ უამრავი პროექტის შეჩერებას და საქართველოს ხელისუფლების მცდელობას, რომ ეს შეჩერებული პროექტები ისევ გააგრძელონ სესხად, ანუ ვითომ შექმნან ნორმალურობის პირობები, რა თქმა უნდა არის აბსოლუტურად არანორმალური. ეს ორპირი პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით ქართული ოცნების მხრიდან, რა თქმა უნდა მიზნად ისახავს დასავლეთის ნიღბის შენარჩუნებას, ვითომ ქართული ოცნება არის დასავლური პარტია, მაგრამ სინამდვილეში ლეში გააგრძელონ ის რუსიფიკაციული მიდგომები და გზები, რასაც ბოლო პერიოდში აგრძელებდნენ. თუ გვინდა რომ ევროპა დაგვეხმაროს, ეს ხიმოქცეს, რაღაც გავგიკეთოს, ამისათვის ჩვენ მეგობრები უნდა ვიყოთ, ხო და საქართველოს ხელისუფლება ამბობს, რომ ევროპა ჩვენი მეგობარი არ არის და მტერია და ომში გვითრევს, ხო ვითომ? და ამავე დროს მეორე ხელით ითხოვს, რომ აი რაღაც ეს ხიმოქცეს, წყალგაყვანილობა გავგიკეთოს. ეს ყველაფერი ორი ერთად არ გამოვა, როგორც ზეთი და წყალი ერთმანეთს არ შეერევა, ეგრე არ გამოვა, რომ თან ტერიტრად გამოვაცხადოთ ევროპა და ამერიკა და თან კიდე დახმარება მოთხოვოთ. ასე რომ თუ გვინდა ევროპული დახმარება, ამერიკული დახმარება, თუ გვინდა რომ საქართველოს ევროკავშირის წევრი გახდეს და დახმარება აღარ დაჭირდეს, ამისათვის საჭიროა რომ ავირჩიოთ ევროპა უკვე შემდეგ არჩევნებში.
Coaliția Slilebistui Stevrebi, Matia Opisist, Aziane Bashi, Helisuplebis, Guals Hedawen. Dilit Hadgilza Misuleb s-a reclamat postarevici Amoheul Dahutat. Esopisi coaliției lidere Maori Dristingax Nesta, Amboben Romom Hhtari Sugan, Cartuliot Nebatgas Radgan, Opisis Gaxnam Betos Nebism Hardam Jerebism Hridan, Gargol Mukarepsi, Rebnenat Globrivi Meriak, Imatgan Banerebis Chamus Nasmoit Hota. Ești arătat, poate, bizam, ma tu lichel și ești politicul Sakmenu, bizam, rogocea, ce avem și tu, ne nimitiro, ahalma, cozorat, coaliția, tu le bistui, ahal, ghirci, drum, gaxna, sarci, un ștab, dar în activura tu ușa, ce-o fata ușa, ja, am zgamut za hilia, e spălat pe el. Spălat să arăbi zerci, în rogocea, muște, gergi, robi, tavari, sami znebi, arci, un coaliția, tu le bistui, sarci, un ștab. Aud se bat gai preba, e zbaneriac, imat gilas, da, brunde, basada, ciho, da, ce dexat, zale, male, na haos, cartul este mai departe nevoie, nici nu încă a fost. Am avut pachete, au fost susia, cartul este mai titon bătut în cigo, bine, tu vii la țara de mine, vii să tun daru albat mas, era da siamonon. Ramnișo, ba, cam asta pachete. Trebuie să-l chelus pe urmă, mergi cu el, metodit stilops, politicul să-l chelus pe urmă, cu șeful scel. Sfârșit, banul da suit, că s-a arțit o campanie, s-a arțit și cu un mapardiam, ca o gard baneri, s-a reclamat un baneri, rișe de cacuit și mdego. Cartul este nevistat, ma gădat că dacă este mistic, are comisia că și camul ușor, meri, sau se dă în fotolul lui Santa Fe, romelit, sau ne rog, am avut sta baneri, am și șem de cupe, șem de an, asta cu lui Avermi, de tare, de tipa sofi, de baneri, da, zianes, citeli, craste, bit, poate să faci inar și să altere bit, raș, miuci, se zima, so, cartul este nevarit. Da, și nebuli. Esare, mizan mi martuli șeteva. Opoziția de țină s-a arcenut, dacă am s-a cutrebit coaliția Cimile Bisatris 8 numere, me, astfel fi crop, me aradam, celi ștabi de zogadat partia, dar cuveni pasofiarom au țileblat ca o acrab Miu Hedavat, Adgiloprim, Celi Suplebis, Salian Didim Stelovisarom, es banerii Ariho Sastakuni. Samartal Damsoleb, Madidio Denobit, Kurdo Bisbral Debit, Ukrainis Mokala Kedakaves, Kamadze Bisastat Gindarom, Chidmet Augustos, Braldebul Matpilishi, Swadaswa Kucha Zagantas, Gatavsebul Crypto Machi, Lamini Rebuli, Aslarianik Upuris, Kamok and Abitsakutar Crypto Valutis, Sapuleze, Chamshi Otatietas Rasi Lari Charitsa, Tanashaulis Chadenistros, Braldebul, Specialuri, Nirabida Heltatmani, Getaratamis Identipitireba Vermokhtariko. Ertianobis liderebis viziti Shertebul Shtatebshi gzeldeba. Tina Bokuchava da Gheorghi Vashadze, Demokratiuli Partiis Kongresse, Amerikis Vicepresidentis Kamala Harrisis oficialur prezidentobis kandidatat tsardgenas daescernen. Manamde ki liderebi Chicagoshi araerts demokrat, senator da kongresmen shekhtnen. Amerikel kanomdeblebtan saubari sakartvelosa da Amerikas shoris urtiertobis aghdgenis autsilebloba shekh. Randomime tutis prin vicepreședintele Kamala Harrisma miigo sa prezidento nominația Democratiului Partiiscan, își ikneva Democratiului Partiis oficialuri candidati Americis sa prezidento archevnebze, memas randomime tutis prin chefti Washingtonshi, vesaubre sakartveloze da ძალიან ამაყივა რომ დღეს საქართველოდან სწორედ ჩვენ წარმოვადგენთ ქართველი ხალხის სწრაფვას აღვადგინოთ ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან დავიბრუნოთ ჩვენი ევროატლანტიკური პერსპექტივა და ამის შესაძლებლობა გვაქვს 26 ოქტომბრის არჩევნებზე ჩვენ ძალიან ახლოს უნდა ვიყოთ ამ ზემძლავ სახელმწიფოსთან ამერიკასთან ჩვენ გვჭირდება მეტი ამერიკული სიკეთე საქართველოში მეტი ამერიკული Dolari, cartul ოჯახებში მეტი უვიზო მიმოსვლა, მეტი თავისუფალი ვაჭრობა, მეტი ინვესტიციები და პირობას გაძლევთ. 26 ოქტომბერს ჩვენი გამარჯვების მერე ამას გავაკეთებ და ძალიან ბევრი საზეიმო დღე გვექნება საქართველოში. Ძლიერი საქართველოსთვის ივანიშვილის ყოფილი ადვოკატის ვიქტორ ყეფიანის ორგანიზაცია GOK-სთან თანამშრომლობს. განაცხადი კოალიციის ოფისში დღეს გაკეთდა. GOK-ის ანალიტიკური ცენტრია, რომელიც ყეფიანმა მას შემდეგ დააფუძნა, რაც ბიძინა ივანიშვილთან მუშაობა შეწყვიტა. რა ფორმით ითანამშრომლებენ ვიქტორ ყეფიანი და ძლიერი საქართველოსთვის ლიდერები ჯერჯერობით დამატებითი დეტალები უცნობია. დღეს ჩვენ შევთავაზებთ თანამშრომლობაზე GOK-სთან საკმაოდ საინტერესო ადამიანებთან, პროფესიონალებთან, ჩვენ გვაქვს ძლიერ საქართველოს პლატფორმას, კოალიციას გვაქვს ძალიან კონკრეტული მიზანი, ეს მიზანი არის ძლიერი ქვეყნის აშენება,
შესაბამისად ძლიერ ქვეყანას ჭირდება ძლიერი პროგრამა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც არის ღია საზოგადოებისთვის, მაგრამ ამ პროგრამის დახვეწა მიმდინარეობს, განვითარება მიმდინარეობს და სწორედ პროფესიონალებთან ერთად, სხვადასხვა საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად ჩვენ გავაგრძელებთ ამის დამუშავებას. საარჩევნო სიაზე საუბარი არის ძალიან ადრე. ჩვენ პირველ რიგში გვინდა რომ საქმე ვაჩვენოთ ჩვენ მოქალაქეებს და ამომრჩეველს და საარჩევნო სიას წარმოადგენთ, როცა ამის დრო მოვა. ეს არ არის პოლიტიკური განაცხადი, არა თქვენ, არ ვერც მე და ვერც ჩვენ კოლეგებს ვერ იხილავთ პარტიულ სიაში. ჩვენ თქვით ძალიან მოკლედზე რომ ქართული პოლიტიკური კულტურისთვის ძალიან იშვიათი მიდგომარი, როდესაც შენ აზრს და ჭკუას ეკითხები შენი პოლიტიკური გაერთიანების მიღმა. ამიტომ როდესაც ამ გაერთიანების მესვეურთან მხრიდან იყო შეთავაზება რომ ჩვენ ასეთი პლატფორმა შეგვექნა, სადაც ისინი მოგვისმენენ, ჩვენ აზრს მივიტანთ და გაითვალისწინებენ თუ არა, რა თქმა უნდა ეს უკვე მათი გადასაცვეთი არის, ჩვენ ამას რა თქმა უნდა სიამოვნებით მიესალმეთ. ჩვენ ვითანამშრომლებთ სიამოვნებით ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან, გარდა იმ პოლიტიკური ძალებისა, რომლებიც ეჭვის ქვეშ აყენებენ ამ ქვეყნის მომავალს და მის განვითარებას. ანტისაოკუპაციო მოძრაობის ლიდერი პოლიტიკურ პარტიას აფუძნებს დავით კაცარავას გუნდის სახელი ჩვენ, საარჩევნო ნომერი კი 23 იქნება. ოლიგარქის ხელისუფლების დასამარცხებლად შექმნილ გაერთიანებაში კახა გოგიძე, აკია ბარბაკაძე და მიხაილ რამიშვილი იქნებიან. პარტიის დამფუძნებელი ამბობს, რომ მისი გუნდი წინა საარჩევნო კამპანიაში აქტიურად ჩაერთვება. ჩვენ, ეს არის ჩვენი პოლიტიკური პარტია, რომელიც დაფუძნდა იმ ადამიანების მიერ, რომლებიც ყოველთვის იბრძოდნენ, იბრძვიან და იბრძოლებენ საქართველოსთვის. ეს არის იმ ადამიანების ერთობა, რომელიც აცნობიერებს, რამდენად მნიშვნელოვანია დღეს ერთობა. შევდივართ ამ უთანასწორო პოლიტიკურ ბრძოლაში და ჩვენ უბრალოდ სხვა გზა არ დაგვჩენი. ჩვენი პოლიტიკური პარტია დღეიდან იწყებს უკვე მოღვაწეობას. ჩვენ შევდივართ საბრძოლველად და ჩვენ გვაქვს ჩვენი, ანუ მთელი საქართველოს იმედი. ძალა არის მხოლოდ ერთობაში, ძალა არის ჩვენში და ძალა არის საქართველოს ყველა მოქალაქეში. დღეიდან 28 აგვისტომდე თბილისი ვიტალი დარასელია სახელობის საერთაშორისო ტურნირს უმასპინძლებს. სპორტს ორიენტის ორგანიზებითა და კოკა-კოლა ბოთლერს ჯორჯიას მხარდაჭერით 16 წლამდე ფეხბურთელთა ტურნირი 2016 წლიდან უკვე მე-6-ეთ ტარდება. დარასელიას თასის გათამაშებაში მონაწილეობას 6 გუნდი მიიღებს, მათ შორის დინამო თბილისი, თბილისის ლოკომოტივი, იტალიის იუვენტუსი, ინგლისის უოტფორდის, ესპანეთის ვალენსია და თურქეთის გალათასარაი. დარასელიას ტურნირი ტარდება მე-6 წელს, ჩატარდება 23-დან 28 აგვისტოს ჩათვლით. თბილისის ზღვის კომპლექსში, ილია კოკაიას სახელობის ბაზაზე, ასევე საგურამოს საფეხბურთო ცენტრში. ნახევარფინალური ფინალური მატჩები ჩატარდება დინამო არენაზე. სიახლე გვაქვს ის, რომ წელს სრულად ბუნებრივ საფარიან მოედანზე ჩატარდება ყველა მატჩი. ტურნირს ეყოლება გამორჩეული ამბასადორები თემურ კეცბაია და ვლადიმერ გუცაევი. გამოვყოფ კოკა-კოლას იმ კუთხით, რომ პირველივე დღიდან ამ ტურნირის მხარდამჭერია, არა მხოლოდ ასე ვთქვათ სპონსორი, უფრო მხარდამჭერი, მე მგონი უფრო სწორი ფორმა იქნება ამის გამოხატვის. ბავშვთა ფეხბურთის კუთხით, ეროვნული ნაკრების კუთხით, ვიცით რომ მნიშვნელოვან ინვესტიციებს ახორციელებენ. დღეს იწყება დინამო იწყებს უოტფორდთან თბილისის ზღვაზე, შემდეგ ჩვენ ვეთამაშებით იუვენტუსს. ნახევარფინალი და ფინალი იქნება დინამო არენაზე. ამ ტურნირმა გაითქვა სახელი სამართლიანობით, კარგი მსაჯობით და იმედი მაქვს, რომ წელსაც ეს ასევე განმეორდება. ჩვენი სპონსორი 16 წლიდან, მთავარი სპონსორი არის კოკა-კოლა, ბატონ თემურ ჭყონია, მადლობა მინდა მაგას პირადად გადაუხადო. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ამ ტურნირს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმის მერე, რაც ჩვენმა ბიჭებმა ესეთ დიდ წარმატებას მიაღწიეს ევროპის ჩემპიონატზე, უკვე ეს ტურნირი მე-6-ე თუ მე-7-ე ტარდება, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყნისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი არის ფეხბურთისთვის და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იმ ახალ ფეხბურთელებისთვის, რომლებიც ამ ტურნირში მონაწილეობას მიიღებენ. ყველასთვის დიდი შანსია იმისათვის, რომ
თავიანთი საფეხბურთო კარიერა ამით ამ ტურნირით დაიწყო რა. კაი გუნდებში მოხვდნენ და კაი ჩემპიონატებში ითამაშონ. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ამ ორგანიზატორებს, ამ გუნდის სპონსორებს, რომ იმისათვის რომ მე დამპატიჟეს ამ ტურნირზე როგორც ტურნირის ამბასადორად. ბუნტი რუსეთის ციხეში ვოლგოგრადის ოლქის ქალაქ სუროვიკინოს მე-19 კოლონიის პატიმრებმა დაწესებულებაში მძევლები აიყვანეს. ინფორმაციას რუსული მედია ავრცელებს. ფედერალური სასჯელ აღსრულების სამსახურის ცნობით მძევლების აყვანა დისციპლინური კომისიის ხდომაზე მოხდა. წინასწარი მონაცემებით ტერორისტებმა, რომლებიც აცხადებენ, რომ რუსეთში აკრძალული საერთაშორისო ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს წევრები არიან, კოლონიის სუმცირე სამი თანამშრომელი მოკლეს, კიდევ რამ დენიმე დაჭრეს და მძევლად აიყვანეს. Telegram არხებზე იწერება, რომ პატიმრები კოლონიის ტერიტორიაზე ვერტფრენის დაშვებას და ვერტფრენის ბორტზე 2 მილიონ ამერიკულ დოლარს ითხოვენ. იმ შემთხვევაში კი თუ ისინი ვერტფრენს დაედევნებიან, მძევლების მოკვლით იმუქრებიან. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 9 საათზე დაბრუნდება, მე კი გემში დავდებით. ნახვამდის.